გამარჯობა კიდევ ერთ. დღეს შეგვიდობის, მოგესალმებით და როგორც ამბობთ, მეწამის წინ გავაანონსეთ მედანამ დღეს საუბრობ ტვინზე და მისი ჯანმრთელი ხანგრძლივი ფუნქციონირებისთვის ყველაფერი იმაზე, რაც არის საჭირო. უამრავი მითი არსებობს ტვინთა მიმართებით, მაგალითად ის, რომ ჩვენ ჩვენი ტვინის რესურსის დაახლოებით 10% ვიყენებთ, რომ ასევე ისიც არსებობს მითი, რომ განსაკუთრებული ნიჩისა და ინტელექტის მქონე ადამიანების ტვინი ანატომიურად ცოტა სხვანაირია და ასევე მეტი ხეულა აქვს. ხო, ამასაც ამბობენ კიდე ასევე ისიც, რომ კაცისა და მამაკაცის ტვინი ერთმანეთისგან განსხვავდება. მოკლედ, დღეს ყველა მითს და რეალობას გავმიჯნავთ ერთმანეთისგან და ვისაუბრებთ ტვინის აგებულებაზე, ანატომიაზე და ასევე იმაზე, თუ როგორ გავაჯანსაღოთ ჩვენი ტვინი. ჩვენთან ერთად სტუდიაში ძალიან კარგი სტუმრები გვყავს, ნევროლოგი რუსტან ქამხაძე და ნეიროფსიქოლოგი მაია მაჭავარიანი. მოგესალმებით, მადლობა. ტვინის გვაქვს შესაძლებლად წარმოდგენილი და მოდი ზოგადად დავიწყოთ ქალბატონო რუსტან ტვინის აგებულებაზე, ანუ რა უნდა ვიცოდეთ, როგორია ჯანმრთელი ტვინის აგებულება და რომელი ნახევარსფერო რაზე არის ადამიანის ორგანიზმში პასუხისმგებელი, იმიტომ რომ ვიცით, რომ ადამიანის ტვინი ორი ძირითადი ნახევარსფეროსგან შედგება. თუ სწორად ვთქვი. თავის ტვინი მოიხსენებათ არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ორგანო თავისი ფუნქციითაც და თავისი სტრუქტურითაც. ის მოთავსებული არის თავის ქალაზლოვან ნაწილში და შედგება სამ ძირითადი ნაწილისაგან. ჩვენ ახლა ვისაუბრებთ წინა ტვინზე, ანუ ჰემისფეროებზე. ჰემისფერო არის ორი, მარჯვენა და მარცხენა. მათ ნამდვილად გაიგეთ, მარჯვენა და მარცხენა ჰემისფერო, კი ბატონო, ეს ორი არის ჰემისფერო, მარჯვენა ჰემისფერო და მარცხენა ჰემისფერო. კვანძოვანი სხეული არის მათ შორის შემაკავშირებელი, ხაქმულაში ზეკფორმაც მარჩანს და როგორც უკვე აღნიშნეთ, კი გააჩნიათ მათ თავით მათი ფუნქციები, მარჯვენა ჰემისფეროს და მარცხენა ჰემისფეროს, ხო? მარჯვენა ჰემისფერო არის პასუხისმგებელი ისეთ ფუნქციებზე, როგორიც არის აბსტრაქტული შეგრძნებები, ემოციები, როგორც პოზიტიური, ასევე ნეგატიური, შიში, ასევე ხელოვნების დარგები, მუსიკა, ცეკვა, სიმღერა, ეს მთლად მარჯვენა ჰემისფეროს პრეროგატივა არის. შემოქმედებითობა. კი ბატონო, შემოქმედებითობა არის მარჯვენა ჰემისფეროს. კი, ემოციების მართვა მარჯვენა ჰემისფერო განაგებს და რაც შეეხება მარცხენა ჰემისფეროს. მარცხენა ჰემისფერო არის უფრო არა სუბიექტური და არამედ უფრო ობიექტური შეგრძნებებზე პასუხის მგებელი და ის განაგებს კრეატივს, ის განაგებს მათემატიკის უნარს, განაგებს ასევე სხვადასხვა მოწყობილ, უფრო კრეატიული დაგეგმარების უნარი გააჩნია მარცხენა ჰემისფეროს და ყველაზე მნიშვნელოვანი მეტყველება, მეტყველებას განაგებს მარცხენა ჰემისფერო და დომინანტად ითვლება ის ჰემისფერო, რომელიც განაგებს მეტყველებას. ამიტომაც მარცხენა ჰემისფერო არის ყველა ინდივიდში, კი ბატონო, ყველა ადამიანები არის, კი ბატონო, ცაციები, მემარცხენეები. ხო, ამაზეც უნდა მეკითხა, ეს რა სახის გამონაკლისია და როგორ აისახება? იცით რა, მათთან 50-50 არის გადანაწილებული, ასეთი დომინანტი არ არის, ანუ ორივე დომინანტი გამოდის, ხო, მარჯვენას და მარცხენას. ხო, დასრულებს და აი უბრალოდ ანატომიური თავისებურება მინდოდა კიდევ გარდა ამის მარჯვენა და მარცხენა ნაწილებად დაყოფისა, კიდევ არის წილები, შუბლის წილი, საფეთქელი, თხემი და კეფის წილი, რომელთაც ასევე თავიანთი ფუნქციები აქვს. კი, უბრალოდ ამაზე მინდოდა დიახაზის გასმა. შუბლის წილი არის მნიშვნელოვანი წილი, მასში არის ყველაზე მნიშვნელოვანი მეტყველების ცენტრი და ბროკაზონა და ჩვენ ვკითხეთ, რომ მარცხენა ჰემისფერო განაგებს, ხო? მეტყველება შესაბამისად მარცხენა ჰემისფერო, შუბლის წილის მარცხენა ჰემისფერო განაგებს მეტყველებას. ან საფეთქლის წილი, რომელიც უფრო სმენაზე და ყნოსვაზე არის პასუხისმგებელი, თხემის და კეფის წილი მხედველობაზე, თხემის წილი არის უფრო მეტად ტაქტილურ მგრძნობელობაზე და გემოვნებაზე პასუხისმგებელი. ანუ ყველა წილი, კი ბატონო, თავისი პასუხისმგებელი რაღაც როლი აქვს. აი, მაია, თქვენ გვითხარით, ხო, ეხლა საინტერესო არის ასაკთან მიმართებით, ანუ ცხოვრების განმავლობაში ჯანმრთელი ადამიანის ტვინი რა გზას გადის დაბადებიდან ადამიანის უმას სიბერემდე და შემდგომ გარდაცვალებამდე. კი ბატონო. ანუ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე პლასტიური ორგანო, რაც კი გაგვაჩნია სხეულში და მთელი ცხოვრების მანძილზე სულ იცვლება.
Anu este certi didi mitiarom, tkuat rodesat sruldeba baushoban mozardobis periodi, mas shemdeg tuini agar itsuleba da mkholod daberebis procesebe mimdinareobs, anu tuini itsuleba sul, sul vitardeba da imis mihedvit tu riti vart dakavebuli qovel dghiurat, faktiurat chven vart chveni tavis tuini skulptorebi, es jer kidev Ramon Kahalma tko, romelmac neironi aghmoachina da Nobelis premiantia, kho? Anu rogorc chven sxeus fizikuri varjishebi ცვლის, ავითარებს, აჯანსაღებს, ან არის პირიქით, ზუსტად ისევე მუშაობს ეს ორგანო. კი, ნამდვილად. ანუ ნახეთ, გვაქვს ყველა ტიპის ცვლილება ფაქტიურად ზრდასრულ ასაკშით, დაწყებული ფიზიოლოგიური ცვლილებებით და დასრულებული ანატომიური ცვლილებებით. ესეთი დიდი ანატომიური ცვლილება ვერ გექნება, მაგრამ იცვლება მაგალითად უჯრედების სიმკვრივე გარკვეულ ზონაში. Ანუ მაგალითად დღეს ახსენეთ მედიტაციას და არის ამაზე ბევრი კვლევა. Რომ ჰიპოკამპის ჰიპოკამპში უჯრედების ანუ რუხი ნივთიერების სიმკვრივე ბევრად უფრო დიდია იმ ადამიანებს ვინც ბევრი წელი მედიტირებს და მე ხო შედეგად რას გაძლევს შედეგად უფრო კარგ ფუნქციონირებას ცხადია იმიტომ რომ რესურსი მეტი აქვს თავის ტვინს როდესაც კი ანუ როდესაც ესეთი ბუნებრივი დაბერების პირობებში თუ ვთქვათ მაინც და მაინც ჯანსაღად არ ცხოვრობთ ცხადია ხდება განლევა ხო ანუ გარკვეული ქსოვილების ისეთად ზოგადად ორგანიზმისთვის დამახასიათებელი ანუ ეს ძალიან კარგად ჩანს კანის მაგალითზე ანუ რასაც სარკეში კარგად ხედავთ ან თმის მაგალითზე როდესაც ჭაღარავდებით ხო მაგრამ თავისთვის ესე გარედან ვერ ვაკვირდებით თუმცა აქვთ ხოლმე ჩივილები ადამიანებს ნებსაც ძალიან უკვირთ რომ ანუ უკვე ვეღარ ვიმახსოვრებ ან ისეთი კარგი კონცენტრაცია აღარ მაქვს და ესეც ბუნებრივი პროცესია ოღონდ ნახეთ ისევე როგორც სხვა ორგანოების შემთხვევაში შეგვიძლია ხელშეწყობა და ამ პროცესების გადავადება და უფრო ესე ვთქვათ რბილად და სხვა დინამიკით წავმართოთ ისევე თავის ტვინის შემთხვევაში თუ გარკვეული ტიპის მოქმედებებს შევასრულებთ მათ შორის დატვირთვას კოგნიტურს მათ შორის გამოცდილების მრავალფეროვნებას აღნიშნულობა ფიზიკურ აქტივობას მედიტაციას და ასე შემდეგ ანუ თუ ამ მიმართულებით ხელს შევუწყობთ ცხადია აქაც დაბერების პროცესი ბევრად უფრო რბილად და სხვა დინამიკით წარიმართება ბატონო აი მეხსიერება და კონცენტრაცია ხო ანუ დღევანდელ ეპოქაში როცა აი ამდენ ინფორმაციას ვიღებთ ყოველდღიურად, რავი საათობრივად, სად მიდის ეს ინფორმაცია და აი შეიძლება თუ არა ძალიან დიდი რაოდენობით ბევრი ინფორმაციის მიღებამ გამოიწვიოს მეხსიერების პრობლემა. ან საერთოდ რა საფუძველი აქვს მეხსიერებასთან დაკავშირებულ სხვადასხვა პრობლემას. კი ბატონო, დღეს ერთ-ერთი დიდი გამოწვევა არის ნამდვილად ინფორმაციით გადატვირთვა და თუ აქამდე შეიძლება ადამიანებს ჰქონდათ ესეთი პირველი ამოცანა, პირველი რიგის რომ მოეპოვებინათ ეს ინფორმაცია და შე ახაც და ალბათ გახსოვთ ჩვენი განათლების სისტემაც ჩვენ რო ვსწავლობდით ყოველ შემთხვევაში ესე იყო აგებული რომ ბევრი რაღაცა ინფორმაცია უნდა დაგემახსოვრებინა და მაქსიმალურად ზუსტად აღგედგინა ხო ანუ დღეს ამისი აუცილებლობა პრინციპში არ გვაქვს იმიტომ რომ გვაქვს დივაისები რომლებიც გამზადებულად დიდი რაოდენობით ინფორმაციას მოგაწვდიან პრობლემა არის სხვა ტიპის უნარები უფრო რამდენად შეგიძლია კრიტიკული აზროვნება და ამ ინფორმაციის ანალიზი ანუ სწორად ძიება სწორად გადახარისხება და სწორად კატეგორიზაცია ამ ინფორმაციის. გადატვირთვას იწვევს ნამდვილად, იმიტომ რომ ფაქტიურად ვიბომბებით ძალიან დიდი რაოდენობის სრულიად უსარგებლო ინფორმაციით მათ შორის. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ადამიანი შეიძლება ფიქრობდეს, ანუ არ ვუყურებ რაღაცებს, ანუ არ ვისმენ, მაგრამ გვინდა თუ არ გვინდა, თუნდაც ქუჩაში როცა მოძრაობთ და ეს ამდენი ბილბორდია და რეკლამა, ეს არის ის ინფორმაცია, რომელსაც ვაცნობიერებს თუ არ ვაცნობიერებთ, აქვს გავლენა ჩვენს ფსიქიკაზეც და მათ შორის ტვინზეც. იმიტომ რომ ის მაინც ამუშავებს ამ ინფორმაციას, ანუ ყველა სტიმული რაც შემოდის ჩვენს მხედველობის არეში და სხვა შეგრძნებების საშუალებით აბსოლუტურად ყველაფერს თავის ტვინი ამუშავებს. ანუ ის მაშინაც კი მუშაობს, როცა გძინავს, ხო? ანუ ეს ის ორგანო. ეს კიდე ცალკე შეკითხვას გქონდა მონიშ. კი ბატონო. ანუ ამდენად ამისი მენეჯმენტი იქნება ერთ-ერთი პირველი ალბათ გამოწვევა დღევანდელი თანამედროვე ადამიანისთვის. როგორ მოახდინოს ინფორმაციის ესე დახარისხება, როგორ აარიდოს თავი უსარგებლო ინფორმაციას, არ გადატვირთოს ეს ძვირფასი ორგანო, რომელიც გადამწყვეტია აბსოლუტურად ყველაფრისთვის, ყველა სხვა ორგანოს ფუნქციონირებისთვის მათ შორის.
და როგორ განვითვირთოთ, ხო? ისიც მითია, რომ რაც უფრო მეტად გავავარჯიშებთ, რაც უფრო მეტ ინფორმაციას დავიმახსოვრეთ, მით უფრო სასარგებლოა ეს ჩვენი ტვინისთვის. ნახეთ, ანუ გავარჯიშება ცოტა სხვა რაღაცაა და უბრალოდ ინფორმაციის ჩაწყობა ცოტა სხვა რაღაცაა. Ანუ ეს დაახლოებით შეგვიძლია. კი, ანუ აი რო წარმოიდგინოთ გატენილი მაცივარი და ამ მაცივრის კულინარიული შესაძლებლობები. Ანუ შეიძლება ძალიან ბევრი პროდუქტი გედოს შიგნით, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ შენ კარგი კულინარი ხარ. Ანუ ის უნარები კიდე სხვა რაღაცაა. გესმით ხომ? Ანუ ჩვენთვის უფრო ფოკუსში არის იმ უნარების გავარჯიშება, აი რაც შეეხება ანალიზ, კრიტიკულ აზროვნებას, ხო? Ანუ უფრო ისეთი მაღალი რიგის პროცესები, ყურადღების მართვას, იგივე ინფორმაციის ეფექტურად დამახსოვრებას და მე იმ ინფორმაციის მოძიებას, რაც მთავარია, იმიტომ რომ მე აღმოჩნდება, რომ როცა გჭირდება, ვერ იხსენებ. კი იცი რომ იცი, მაგრამ სად გაგჩაწყობილი ვერ პოულობ, ხო? Sanam vardishebze gadalt, mad kavaton rus, kavaton rusan tken minda dagibrundet da vtkvat tu sheizleba vtkvat romelime nakhvarsperos an romelime tsilis metad ganvitareba da amaze mushaoba da shemdeg uke kavaton maias. Ki batono, erti ragatsa minda gamichno rom vaxsenit fizikuri aktivoba da vtkvit rom fizikuri aktivoba khels utsqobs tavis twinis funktsionebas. Ki batono, magram fizikuri aktivoba ar nishnavs ekzotebu twinis vardis. Და მეხსერების ვარჯიშები ეს არის აბსოლუტურად სხვა და ფიზიკური აქტივობით აბსოლუტურად სხვა მექანიზმით მუშაობს ტვინი, სხვა მექანიზმით ეხმარება თავის ტვინს ფიზიკური აქტივობა მუშაობაში. ეს სისხლის მიმოქცევა, კი ბატონო, სისხლის მიმოქცევის გააქტიურების ხარჯზე ხდება ის ასარგებლო ნივთიერების მათ შორის გლუკოზის მიწოდება თავის ტვინზე და სისხლის მიმოქცევის გაუმჯობესება და ამის ხარჯზეა რომ კარგად ფუნქციონირებს ტვინი, თორემ ტვინის ვარჯიშები ტვინს ვერ გავავარჯიშებთ ფიზიკური აქტივობით, მოკლედ აი ამ თქმა მინდოდა. ამიტომ არსებობს ცალკე მეხსერების კაბოტონი მაია მოგახსენებთ ამაზე, მეხსერების ვარჯიშები, ტვინის ვარჯიშები, კომბო ვარჯიშები, ჰიბრიდული ვარჯიშები, რომელიც ნამდვილად მუშაობს იმისთვის, რომ ტვინმა ივარჯიშოს. ეს ვარჯიშები, რა თქმა უნდა, დაყოფილია თავის კატეგორიების მიხედვით და შესაძლებელი არის გარკვეული ჰემისფეროს აქტივაციის, მიძინებული უბნების აქტივაცია ამ ვარჯიშების შედეგად. კი ბატონო, ეს შესაძლებელი. კეთილი, აი ვარჯიშ შებზე აუცილებლად გადავალთ, თუმცა მანამდე მაინტერესებს ძილი და ძილის როლი ტვინთან მიმართებით და აი ძილის ფაზაში როგორ ფუნქციონირებს ტვინი, აი ამ დროს თუ ყოფილა რაიმე სახით მეცნიერულ კვლევა დაკვირვება მაგალითად და ხო, აქვე მერე კითხავ ცოტა სიზმრებს როგორ აგენერირებს ტვინი ძილის დროს. კი ბატონო, ძილი არის ფაზური ციკლური მონაცვლებით მდგომარეობა ორგანიზმის, რომელიც აუცილებელი არის ფუნქციონირებისათვის, არა მარტო თავის ტვინის, უკეთ ორგანიზმის ფუნქციონირებისათვის. ჩვენ ახლა კონკრეტულად თავის ტვინზე ვსაუბრობთ, ხო? ძილი გამოვლინდება გარეგნულად, როგორც გაჩერება, ასე ვთქვათ, მოდუნება, ერთგვარი და არაპასუხი გარემო გამაღიზიანებლებზე, მაგრამ მას ახასიათებს გარკვეული ციკლურობა, ანუ გარკვეული პერიოდულობა ეს ნორმის შემთხვევაში. ჩვენ ახლა ნორმის მაგალითები მოყვავს, ხო? ძილს აქვს თავისი ფაზები, ყველაზე სრულფასოვანი არის ღრმა ძილის ფაზა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. ღრმა ძილის ფაზა თუ კარგი გვაქვს, ანუ სრულფასოვნად თუ გძინავს, ეს ნიშნავს, რომ დღის მანძილზე ვართ შრომის უნარიანები და ჩვენი ტვინი და ორგანიზმი ფუნქციონირებს კარგად. ისიც რა არის, რამოდენიმე მოსაზრება არსებობს ამასთან მიმართებაში, ძილთან მიმართებაში. ერთ-ერთი მოსაზრება იყო ის, რომ არის ის, რომ ძილის დროს ტვინი ისვენებს. მეორე მოსაზრება უკავშირდებოდა ტოქსინებს და ეს ტოქსინები, რომ არსებობდა მოსაზრება, რომ ეს ტოქსინები ცა გარკვეულ ზღვარს მიაღწევდა, ჰიპნოტოქსინები ეწოდებოდა ამ ტოქსინებს. ჰიპნოზი მოგეხსნებათ ბერძნულ მითოლოგიაში, ძილის ღმერთია, რომელსაც ზევსის კი ემორჩილებოდა. ჰიპნოტოქსინების გარკვეული ნაწილი, როცა მიაღწევდა ზღვარს, თავის ტვინი იძინებდა. მაგრამ დღესდღეობით უკვე თანამედროვეობამ გამიჯნა ორი ძირითადი მოსაზრება. ერთი ეს არის ინფორმაციული, ანუ რა ხდება ძილის დროს, ღვიძილის ფაზაში დაგროვილი ინფორმაციის გადამუშავება ხდება. ერთ-ერთი ეს არის და მეორე უფრო ღრმა ფარმაკოლოგიური მოსაზრება არის, გარკვეული მჟავების და ნივთიერებათა ცვლის დაგროვების შედეგად გადადის ორგანიზმი
ჩვენი ძილის ფაზაში, თუმცა ეს ნივთიერებები არ არის ტოქსინები. Ანუ საბოლოოდ როგორი მოსაზრებაც არ უნდა იყოს, ერთნიშნულად მივდივართ იქამდე, რომ ძილი უდაოდ ძალიან მნიშვნელოვანი არის და საჭირო კარგად 7-8 საათიანი ძილის რეჟიმი, სრულფასოვანი ძილის რეჟიმი დღის მანძილზე აუცილებელია. ამ თემას რო გეგმავდით, ეს ჩვენს რედაქციაში აღმოვაჩინეთ, რომ ყველას ძალიან დიდი პრობლემა გვაქვს მეხსიერებასთან დაკავშირებით. არ ვიცი ეს რა ქვია. მეხსიერების პრობლემა თუ ყურადღების კონცენტრირების პრობლემა და განსხვავდება თუ არა ეს ორი ერთმანეთისგან. ამაზე გვითხარით ორი სიტყვა და სავარჯიშოები უნდა გვასწავლოთ აუცილებლად. მზად ვართ ყველა დარაზმულები, რომ მეორე მივარჯიშოთ. ძალიან გჭირდება, რომ ჩვენ მეხსიერება კარგ მდგომარეობაში ფლობდეს ჩვენი პროფესიიდან გამომდინარე. Კი, ნამდვილად სხვადასხვა მექანიზმია, ანუ ყურადღება სხვა ფუნქციაა, თუმცა მის გარეშე პრინციპში, ესე ვთქვათ, ცნობიერი ვერც ერთი პროცესი ვერ მიმდინარეობს, ვერც აზროვნება, ვერც აღქმა. Ანუ თქვენ თუ არ კონცენტრირდით იმ სტიმულზე, რაზეც ვთქვათ, მე დაგისვავთ კითხვას, ვერც იცნობთ, ანუ არც შეხედავთ ალბათ, ხო, და შესაბამისად აღქმაც და ცნობაც მისი ვერ მოხერხდება, ხო? მეხსიერებისთვისაც გადამწყვეტია, ცხადია, ამიტომ ხშირად ჩემი ესეთი კლინიკური დაკვირვების შემთხვევაშიც ესეა, იმ ადამიანების დიდი ნაწილი, ვინც მოდის ჩივილით მეხსიერებაზე, აღმოაჩნდება ყურადღების პრობლემა და არამეხსიერების პრობლემა. აი, შეუძლიათ სიმპტომურად გამიჯნონ მაყურებელმა, რომ იცოდეს? Როგორ აღმოაჩინონ ეგრო, მეხსიერების პრობლემა არ არის და ყურადღების კონცენტრირება? Ну, ალბათ ყველაზე მარტივი თუ შეძლებენ ამაზე დაკვირვებას, ცხადია, არის ის, რომ თუ ვთქვათ, ჩართულია და შეუძლია კონცენტრაცია რაღაცა ინფორმაციაზე, რამდენად კარგად შეუძლია მერე მისი აღდგენა. Თუ შეუძლია, ალბათ უფრო ყურადღების პრობლემა იქნება. თუმცა ხანდახან ეს ესეთი თვალსაჩინო არ არის და შეიძლება ანუ მართლაც ესეთი გულმავიწყობა კონდეს ადამიანს. Და აქ სხვათა შორის დიდი როლი აქვს უბრალოდაც ძილს და ამ შემთხვევაშიც, ანუ თუ ჩვენ ყოველთვის ვკრებავთ ესეთ ესე ვთქვათ წინა ისტორიასაც, ანუ რომ ცხოვრების წესი როგორი აქვს ადამიანს, მანამდე რამე ხო არაა გადატანილი, ან ქალატვენის ტრავმა, ან რაიმე სხვა პრობლემა, რაც შეიძლება იყოს კავშირში ვთქვათ გულმავიწყობასთან, ეხლა თუ აქვს ჩივილი და აღმოჩნდება, რომ როგორც წესი ეს ძილღვიძლის რეჟიმი არ არის არც რეგულარული, არც დაცულია ის მინიმალური ვთქვათ ოდენობა საათების, რაც უნდა ეძინოს ადამიანს და პირველ რიგში პირველი ყოველთვის რეკომენდაცია არის, რომ მოწესრიგდეს ეს ცხოვრების წესი და ზოგ შემთხვევაში შესრულიათ საკმარისი იმისთვის, რომ მეხსიერება გაუმჯობესდეს, იმიტომ რომ პირდაპირ კავშირშია. სწორედაც ამ დროს ხდება ესეთი ხანმოკლე მეხსიერებიდან ინფორმაციის გადატანა ხანგრძლივ მეხსიერებაში. ეს არის ძილის დროს და ამისთვის აი სწრაფი ძილის ფაზა არის გადამწყვეტი, REM ძილსაც რასაც უწოდებენ, ხო, ესეთი თვალის სწრაფი მოძრაობების ფაზა, როცა სიზმრებს ხედავთ და რადგანაც აი ქალბატონმა რუსუდანმაც ახსენა ციკლური პროცესია, ხო, ანუ რამდენიმე ფაზა უნდა მოასწროს თავის ტვინმა, რომ ეს პროცესი ნორმალურად და ეფექტურად წარიმართოს. Да, ამისთვის მინიმუმ რამდენი საათი სჭირდება? 7-8. Ანუ ესე იგი, ხო, დროულად დაძინებაც იგულისხმება ამაში, აი ზუსტად ღამის განსაზღვრული საათები თუ დღისით წაძინება და არა, დღისით წაძინება სხვა იქნება, გადაბმულ ძილს ვამბობთ, ანუ როცა ჩაძინებიდან გაღვიძებამდე გადაბმულად 7-8 საათი უნდა ეძინოს, ანუ ამ მდგომარეობაში უნდა იყოს თავის ტვინი იმისთვის, რომ მოასწროს ყველა ფაზის გავლა და ეფექტურად ინფორმაციის შენახვა. ანუ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მინიმალური პირობა, რაც შეგვიძლია შევუქმნათ. დანარჩენი უკვე იქნება იმაზე, ცხადია დამოკიდებული კიდევ ერთხელ, როგორ რამდენად კარგად ვამენეჯმენტებ ინფორმაციას. ანუ შემიძლია თუ არა მე გავფილტრო ის ინფორმაცია და არ დავტვირთო ჩემი გონება და ეს ორგანო იმით, რაც აბსოლუტურად ჩემთვის უსარგებლოა. აი, ესეც გვირჩიეთ, თუმცა დაფილტვას რაც შეეხება, ხო, რაღაცები არის, რასაც რაც ჩვენი ძალების მიღმა არის, ანუ ისე მოდის ინფორმაცია, რომ ჩვენ ამას ვერ ვწყვეთ, თუმცა მაინც უნდა გამიჯნოთ გონებაში რაღაცნაირად, ხო, რა დავახარის, ხო, და როგორ. Ну, ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ვიცით არის სკროლვა, ხო? Ანუ ეს ერთ-ერთი ყველაზე ესეთი ხელმისაწვდომი დოფამინის წყაროა. Თვით განმტკიცებადი ქცევა არის, იმიტომ რომ სიამოვნებას ესე ვთქვათ იღებს თავის ტვინი ამით, ანუ ესეთი მზა დოფამინის ესე ვთქვათ
odenoba shemodis, rogorski, ahal post gaxni, da hlobit sheguzlia ragatsa ishakris mokhmarebas tan gavavlot paraleli mzgavsia, anu rodesats khar michveuli, sul gaqs motkhovnileba rom tqbili maksimalurat miigo, tavidan zalyan gichirs gadachova, ro gadaechove, mere is tqbilits gazuxebs. Anu ai da hlobit mzgavsi mdgomareoba sheidzleba khondes adamians, vints ukve gadaechvia amas da khudeba ra efekti aqs, tundats uradghebis koncentratsiaze, tundats informatsiis gadamushoabaze, rodesats es zedmeti aktivoba aqs amoghebuli. Anu shevzghudat, shevamtsirat, jer da shemdeg shevzghudat. Ki, anu amisi aplikatsiebits arsebobs, romelits ubralot chagikhuravs, ese vtkvat telefons, ragatsa garkveuli periodis shemdeg, anu ubralot ekhla maqurebelmats ro gaxsnas, qvela smartphones aqs es funktsia, ro danakhos ra dros atarebs romel aplikatsiashi, aghmochteba rom dghis manzilze sadgats 6 saati mains დაკავებულია სხვადასხვა სოციალური ქსელით და ასე შემდეგ და აღმოჩნდება რომ სულაც არ არის მისი საქმიანობა პირდაპირ ამასთან დაკავშირებული ხო რაც თავარია ანუ არიან ადამიანები ვინც თქვათ ნუ აქ არის დასაქმებული ამ სფეროშია და უნდა თვალი ადევნოს ამას სხვა გზა არ აქვს ეს მისი სამუშაოს ნაწილია მაგრამ დიდი უმრავლესობა ადამიანები კიდევ ერთობა კიდევ რჩევა იქნება მეხსიერების გასა Nu uradghe, როგორც ხვდები, უმეტესწილად ყურადღების კონცენტრირების პრობლემაა. Კი, ანუ უნდა ვეცადოთ, თუ გვინდა რომ ეს ყურადღება გაუმჯობესდეს, არის ესეთი ერთ-ერთი ცნობილი მიდგომა, პომოდოროს პრინციპს ეძახიან, როდესაც რაღაცა პატარა პერიოდით, მაგრამ ხარისხიანად ვართ კონცენტრირებული ერთ ამოცანაზე, ეს ყველასთვის ინდივიდუალურია პრინციპში, მაგრამ 15-20 წუთი თითქმის ყველას შეუძლია. Ნუ არიან ადამიანები, ვისაც ნაკლები, თუ ხედავთ რომ 10 წუთია თქვენი ზღვარი, იყოს 10 წუთი, მაგრამ იმ მომენტში მხოლოდ იმ ერთ ამოცანაზე ვართ კონცენტრირებული და ვაკეთებთ თავიდან ბოლომდე. Მე გვაქვს შესვენება ან სხვა რაღაცაზე შეგვიძლია გადავერთოთ და მე ისე ვუბრუნდებით. Ანუ ეს იმისთვის რომ ის კონცენტრაცია გავაუმჯობესოთ, ანუ რაც ჩვენ ცნობიერად შეგვიძლია ვმართოთ ცხადია. Თანდათან თუ გაიზრდება ეს მონაკვეთი, ანუ 20-25 წუთამდე თვლად უკეთესი. Პატარა შესვენებები ანუ ეს უკვე არეჩვენება, ესე ვთქვათ, ჩვენს გონებას, იმიტომ რომ დიდი პრობლემა რა არის, ხო, იმ ადამიანების განსაკუთრებით, ვისაც პროკასტინაცია ემართება. Ამოცანა დიდია, ბევრი ნაბიჯია გადასადგმელი და ბოლომდე ცდილობ გადაავადა, რომ არ დაიწყო ეს დიდი პროცესი. Tu ეს იქნება დაყოფილი და მე ვამბობ რომ აი ჯერ ერთი ნაბიჯი, მერე მეორე ნაბიჯი და ეს ნაბიჯებიც არის პატარა, ანუ არ არის ძალიან ხანგრძლივი, ძალიან დიდ ძალისხმევას არ მოითხოვს ჩემგან, შესაბამისად ეს უფრო ნაკლებად აშინებს, ესე ვთქვათ, ჩემს გონებას. Ну, ჩვენი შეზღუდული დროიდან გამომდინარე, რამდენიმე წუთი გადაგვჭირს სასაუბროთ, აი მითები და რეალობა რო გამომიჯნათ, რა მაგასაც კითხავთ, აი მაგალითად ყველაზე გავრცელებული მითი, რას მე პირადად თვლის ხოლმე მესმის, არის ის რომ ტვინის ნახოთ 10% ვიყენებთ და აი მაგალითად არ ვიცი, აინშტაინის, სტივენ ჰოკინგი, ეს დიდი მეცნიერები ცოტა უფრო მეტ პროცენტს მოიხმარდნენ და ხო და ეს მითია, ნამდვილად მითია, თუმცა ეს რაც თქვენ ძანეთ, ეს მითი ერთ დროს იყო ძალიან დომინანტური, მას წიგნები წერებოდა, ფილმებია გადაღებული ამ მითთან დაკავშირებით და საბოლოოდ ეს მითი დაიმსხვრა, რა თქმა უნდა, ეს ასე არ არის. იმიტომ რომ როცა ზიანდებოდა თავის ტვინი ეს ენდოგენური თუ ეგზოგენური ფაქტორებით, ეს თავს იჩენდა, აისახებოდა. Იმ შემთხვევაშიც კი, როცა ეგრეთ წოდებული აუთვისებელი თავის ტვინის ნაწილი ზიანდებოდა და თუ ჩვენ მხოლოდ 10% ვიყენებთ, მაშინ ეს არ უნდა ასახულიყო, ხო? არ უნდა გამოვლენილიყო, ხო? ამიტომაც ლოგიკურია. ეს მითი დაიმსხვა. Კიდევ ერთ ცოტებით კურიოზუმით მოგახსენებთ, რომ რაც უფრო დიდი არის თავის ტვინის მასა, მით უფრო ინტელექტუალური ადამიანი, ესეც კი ბატონო, ესეც მითია და რეალობას არ შეესაბამება. Კი ბატონო, ესეც ხარიათ ხოლმე სტუდენტებს, ანუ როდესაც რაც ანატომიაზე ვსაუბრობთ, რომ როცა ვახსენებ, რომ მამრების, მამაკაცების ტვინი უფრო მძიმეა და დიდია, უხარიათ ხოლმე იმ სტუდენტებს, ვინც მამრობით სქესის წარმომადგენელია, მაგრამ ეს არის დიდი მამა, იმიტომ რომ ეს რა თქმა უნდა კავშირებზეა დამოკიდებული, რამდენად მრავალფეროვანია კავშირები თავის ტვინის შიგნით, რამდენად ხარისხიანია ეს კავშირები და ასე შემდეგ. ყველაფერი სტანდარტულია. აი მუშაობს თუ არა ტვინის სტრესის ქვეშ უფრო კარგად და არითვარა ტვინის მუშაობა უფრო
Mardi cu de biscuit, pisenti, uproari, cu aromagali, stres, izdros, ez mitiatură. Anna, hai, trebuie să facem gacinia, odenobas, da, an or factor gacinia, modite se utcuat, RTR-is, merogura cu ca situația asta, cem resurs, da, meorea, obiecturat, ramdenet stresul e situația, tu stres izdonearis, da, lian magali, es aricneba, sasargeblo, ce mi tu nis funcționira, pisu si mi tomrom izgadava, eseti. Tvit gadarčenis režimši, širšem tchovaši, ik absolut rachua procese bit ari marteba, no es fight or flight roedzaki, ako an gakcevan šebdzolebiski reakcija romelic, mainz da mainz hels arutkops, logikur azrovnebas da kritikul azrovnebas ats hels arutkops, anu ik mtavari aris ro echa gadarče. Da me tu vtuli rom tavs meschmian, an maksimalurat tavs davicav, an saertot gavikcevi, amisik argi magalitieri, magalitit kulis casula, gakceva apakti Ho, anese stresul situația și guli romizdit, zogjura da mi-a nepsho. Magram tu esari se seti ședarebit naklebi dozi stresi, da tu meva pasep sakuta resurse, rogurt sak maris rogavum clavde, a se cem tovași, esik neba ucă gamuțueva. Ai gamuțuevis, esi tu cat pirobepsi, cemit, uinis mușoba, ik neba optimal. Pitar, da, da, umčeva. Ki, anu upromobilize basvahten, cemit zalebiste, a im zrdis zonaši, htebi, anu komfort iz zonina gamuldivar, im zrdis zonaši. Magram, esararis, cemtuis, dam turgunueli. Ebatan, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო უბრესთვის. Რუსუდან ქამხაძე და მაია მაჭავარიანი იყვნენ ჩვენი სტუმრები.